Nino Burjanadzis partija saparlamento archonebshi monatsileobas ar miigebs es ganzkhadeba chota khnisin demokratuli mozroba ertiadi sakartvelostvis liderma tavad gaaketa Burjanadze atskhadebs rom archonebis enertiani opozitsiuri fronti ver chamoqalibda khmebis ertmanetistvis tsartmebis tavidan atsilebis miznet ki parlamentis qopili tavmjdomari archonebshi monatsileobaze uars ambobs chvenma korrespondentma tamta janadze moisvina Burjanadzis dghevandeli gamosla tamta upro konkretulad ratom tkva Burjanadzis gundba archonebshi monatsileobaze uari მიუხედავად იმისა, რომ დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველო 2012 წელს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღებაზე უარს ამბობს, პარტიის ლიდერის გამარტებით ეს არჩევნების ბოიკოტს აღნიშნავს. უფრო მეტიც, ნინო ბურჯანაძე საქართველოს თითოეულ მოქალაქეს მოუწოდებს არჩევნებში მივიდეს და რეალურ ოპოზიციურ ძალას დაუჭირდეს მხარი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი პარტიული სტრუქტურები და აქტივისტები მზად არიან არჩევნებში მონაწილეობისათვის, პარტია მიიღო მძიმე, მაგრამ ამ ვითარებაში ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება. არ მივიღო მონაწილეობა 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში. აღნიშნული გადაწყვეტილება არც ერთ შემთხვევაში არ გულისხმობს არჩევნების ბოიკოტს. მით უფრო არ გულისხმობს დემოკრატიული მოძრაობის მიერ ბრძოლის შეტას. ჩვენ მოვუწოდებთ საქართველოს ყველა მოქალაქეს, რომ 1 ოქტომბერს აუცილებლად მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და მხარი დაუჭირონ არსებული რეჟიმის დამარცხებას. ნინო ბურჯანაძის განცხადებით მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოების დიდ ნაწილს კონკრეტული პოლიტიკური კოალიციის გამარჯვების იმედი აქვს და შეშობამისად აქედან გამომდინარე ის უარსებობს საკუთარ პოლიტიკურ ამბიციებზე იმისთვის, რომ ოპოზიციურ ფლანგზე ერთმანეთისთვის ხმების წართმევას ხელი შეუშალოს. ასევე ბურჯანაძის განცხადებით ხელისუფლებამ ყველაფერი იღონა იმისთვის, რომ უმძიმესი სამანო გარემო ჩამოეყალიბებინა და ის მიმართავს საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს გაურმაგებული ინტერესით დააკვირდნენ 2012 წლის ქართულ საპარლამენტო არჩევნებს. გმადლობს ნინო ბურჯანაძის განცხადება, თამთა ჯანაძემ გაგვაცნო პირდაპირ ეთერში.